ჩვენ თავაზობთ აი სამი ძირითადი მომენტი. პირველი მომენტი ეს არის ну ეხა ძალიან ისე модная სიტყვა არის თანამედროვე ტექნოლოგია. Ну реально это говорит თანამედროვე ტექნოლოგია. მეორე მომენტი ეს არის გადავიდეთ ტესლის წარმოებაზე. ეს იქნება ქერი, ეს იქნება ხორბალი, აქ იქნება სორგო, ნუტი, სხვა კულტურები, რომ ვაწარმოოთ არა სამრეწველო ხორბალი. რაც ვერ გავყიდ ტესლად, გავყიდ ისე ის გაიყიდება როგორც სამრეწველო, მაგრამ მოდით მაქსიმალურად გადავიდეთ სათესე წარმოებაზე. მაგაზე ყველაფერს აგიხსნით დეტალებში. და მესამე ჩვენ შევიყვანეთ ეგეთი სამსახური, როგორც მაგას ქვია აგრონომიული სამსახური. უკვე დავიწყეთ კონტაქტების გაფორმება, მაგალითად ახლა ერთ-ერთი დიდი კონტაქტი ჩვენ გავაფორმეთ 1050 ჰექტარზე დედოფლის ყაროში. ანუ ეს გადმოვიდა აი ჩვენი მეთვალყურეობის ქვეშ. ჩვენ ვალდებულები ვართ, რომ ჩავაბაროთ პატრონს ის რაოდენობა, რაზეც ჩვენ ვართ შეთანხმებული. სადაც შეიძლება მოყვანა, ის იქნება სათესლე მასალა სერტიფიცირებული, ну ჩვენი ორგანოს მიერ. სადაც შეიძლება ის იქნება მომზადება, შეგვაქ თესბრუნვა და ასე შემდეგ. ეხლა დავიწყოთ აი სათითაოდ. ეხლა თესლის წარმოება. თქვენ კარგად იცით, რომ საქართველოს ჩვენ ვაწარმოებთ დაახლოებით 1050,000 ტონა ხორბალი და სადღაც 600-650,000 ტონა შემოგვაქვს იმპორტი. ეს იქნება სხვადასხვა ქვეყნებიდან. საერთო მოსავლიანობა არის 2 ტონა, ну, 2 ტონაზე მერყეობს აქეთ-იქით. არა, დათვალეთ, სულ არის, ვთქვათ, 60-70,000 ჰექტარი ესე იგი სავარგულები, ხო, სადაც ხორბალი მოყავს ფერმერი და ვიღებთ 150,000 ტონა. ეგ არის 2 ტონაზე 19. ეს არის ოფიციალური ციფრები. დანარჩენი იმპორტი. იმიტომ რომ აქ კი ალაზანზე შეგვიძლია 5-6 ტონა, 7 ტონა ავიღოთ, მაგრამ არის შირაკი, ტარიბანაზე, სადაც კომბაინი სად შედის. 0, ხო? მაგრამ ეს 50 სილი არის. ესე იგი პირველი რა არის ნაბიჯი, რომ ესე იგი ავწიოთ მოსავლიანობა, რა სადაც ჩვენ ვხედავთ, რომ ეს რეალური მომენტი არის. აქ რა ჭირდება? Ну, ახალი სათესლე მასალა. ჩვენ ძალიან ბევრი შემოდის ძველი სათესლე და არც შემოდის. მიდის გაცვლა ამ სათესლე მასალის ფერმერის შორის, ვიღაც ამბობს, ეს კარგია, ვიღაც ამბობს, ეს ელიტა არის, მაგრამ საბუთები არაფერი არ არის და ну, საბოლოო ჯამში ფერმერი აღებულობს სათესლე მასალას. შესაბამისად, აქ აქცენტი კეთდება, რომ იყოს მაღალი რეპროდუქციის სათესლე მასალა. ეს რო ესე იგი გავზარდოთ მოსავლიანობა და რა თქმა უნდა ახალი ტექნოლოგიები. Ну, ეხლა ვიცით, რომ ეხლა სათესლე მასალა, ღის, ვთქვათ, ეხლა 80-90 თეთრი ღის სასუსათო ხორბალი, მაგრამ პირველი რეპროდუქცია ღის, ну, ლარი და 50. რო შევადაროთ, ვთქვათ, რუსეთთან, რასაც, ეხლა თუ ევროპას შევადარეთ, ევროპაში 2 ევრო ღის პირველი რეპროდუქცია, მაგრამ რუსეთში ღის, ვთქვათ, 50 ცენტი. ანუ ჩვენ თუ 50 ცენზე ავალთ ეს ლარი 50. უკვე ძალიან დიდი შეღავათი არის ფერმერისთვის. ხა წარმოიდგინეთ, როცა ფერმერი ღებულობს, თქვა, საშუალო ისა 7 ტონა და იქიდან თქვა 80% იქნება თესლი და 20% თქვა იქნება სასუსათო ხორბალი, თუ გადარჩევის მერე. ეს 80% ხო, აი ნახეთ, ესე 7 ტონა რო გადავამრავლოთ 0.8-ზე, ეს არის 5 ტონა 600, ლარი ნახევარს რო გადავამრავლოთ, ეს არის 8000. 8000 ლარი და საბუთი. ორ მაგია. ორ მაგია, ხო. ანუ ძალიან დიდი უკვე საინტერესო ხდება ეს სფერო. ეხლა ჩვენ ანალიზი გავაკეთეთ როგორი, რომ ადრე რასაც ითესებოდა საქართველოში, რამდენი ხორბალი ითესებოდა, სიმინდი ითესებოდა, ანუ რამდენი სავარგული იყო ამ მარცვლოვან კულტურების ქვეშ. ვთქვათ, ამდენი არ მინდა, ხო? ვთქვათ 400,000 ჰექტარი. ავიღოთ 200,000 ჰექტარი, რომ იყოს, ვთქვათ, აი საქართველოს მასშტაბით. აქ იქნება დედოფლის წყარო, აი ალაზანი,
გორი, მარნეული, სამცხე-ჯავახეთი, ახალციხე, ეს დიდი ის არის დასავლეთი, დასავლეთში მარტო სიმს მოყავთ. იქ შეიძლება სოი, ზამბერი, სხვა და ზამბერი კულტურები შეგვიძლია მოიყვანოთ. და ყველა რეგიონებისთვის იქნება ცალკე პროგრამა. მაგრამ რა რაოდენობა შეგვიძლია მოიყვანოთ? ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ 100,000 გექტარზე იქნება სათესე მასალის წარმოება და იქნება ვთქვათ ისე პირობითად თუ ამბობთ 7 ტონა და ამ ციფრებზე გადავიყვანოთ, შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რომ ჩვენ ბრუნვა აწეს ავა მილიარდ ლარამდე. წარმოგიდგენიათ? არა, შემოტარა და ვწირდება მე. ხო, თუ ჩვენ ამას ვიხმართ როგორც ისე, შეგვიძლია მაგი ჩვენ ავითვისოთ, პური გამოვაცხოთ აქედან, მაგრამ მაგას თუ გავყიდით ლარ 50-ში და შემოვიტანოთ თქვა 71-ში, ეს ხო მოგება საქართველოში რჩება? ანუ რუსეთში რჩებოდა, ეხლა ჩვენთანაა. ხო. ანუ ეგეთი პოტენციალი არსებობს და ეს მიმართულება ჩვენ გვაქვს არჩეული. ეს ეხება არა მარტო ხორბალს, ეს ეხება ეხლა თეს ბრუნვა არის, ხო? ჩვენ ვთქვათ, რომ 100 გექტარზე ვლაპარაკოთ, ხო? 100 გექტარზე იქნება მეორე 100 გექტარი იქნება სხვა კულტურები. იქაც იქნება ჩვენი შემოსავალი, ეს იქნება მაგალითად კახეთისთვის ქერი, მზესუმზირა, სადაც გვალვიანი ამინდიარი, ეს იქნება სორგო, ხორმ ის ნუტი, სადაც უფრო მეტი ნალექები, სოიო, სხვა კულტურები არის. ამიტომ აქ უკვე არა მარტო ხორბალზე არის საუბარი, აქ იქნება იმ მთელ სპექტრზე. რასაც ჩვენ მოგცემ საშუალება, შევიყვანოთ თეს ბრუნვა. ეს არ იქნება ხორბალი, ქერი, ხორბალი. ხო, მაგან გააჩინა ბზვალა. ჩვენ როცა თეს ბრუნვა შევიყვანოთ, უკვე როცა არ იქნება საჭმელი ბზვალისთვის, ის მოკდება, განადგურდება და უკვე ჩვენ ბზვალის პრობლემა ესე იგი გადავლახავთ. ჩვენ აი ახლა ზაქროსთან, გოგილაშვილთან ჩვენ გავაფორმეთ კონტრაქტი ახლა 1050 გექტარზე, სადაც ჩვენ ვთესავთ ელიტას და სადაც წინამორბედი კულტურა, სადაც არ იყო ხორბალი, ქერი, იყო ან სემიჩხა, ან ანეული იყო, იქ უკვე ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ უკვე ადგილობრივი სერტიფიკატი და გავწოთ ადგილობრივ ბაზაზე სათესლე მასალა პირველი რეპროდუქცია და გავიტანოთ საზღვარგარეთ სათესლე მასალა პირველი რეპროდუქცია. ეხლა დათესილი ჩვენ გვაქვს ბიზოსტეა. არა, ისა ვაპირებთ, ხო. ბიზოსტეა 100, ალექსეიჩი, გრაფ, გრომ. ორი ქელი. ეს იქნება კადერა, ვილსალ. ალექსეიჩი სამულაცებია. მოსავლიანობა? მოსავლიანობა წებობა რა. კაი ხარაქტერისტიკა ალექსეიჩი? У Алексеевича самый высокий из этих вот сортов коэффициент кущения. То есть она, ее можно, она даже вредная из-за кущения, то есть норму высева можно чуть-чуть занизить, там процентов на 15-20. Хорошо, это объясню. А его показатели для кликовина? Это очень сильная пшеница для хлеботечения, то есть высокая кликовина дает. И заскус очень хороший. Упхо. ესე იგი მაღალი ის არის, ისა წებოგვარა. Правда, то магалия вообще из него дойти. Урожайность такая же, как на Эхлай 9-10 тонн. Что я практикаши его с чеку. 9-10 тонн, да? Да. Вот я то стрельщик, вальвай его. Вот. Шевато на тебя знакомо. Джагери? Ну, сатина, шевато на сахте себе масала. Джагери. Ара, Пабеда Пенсия. А, Пабеда и то. Пабеда Пенсия. ჩვენ მაგას ახლა ყველაფერს თქვენ ნახავთ უკვე თავისი თვალით რა როგორ რომ რეგიონში როგორ მუშაობს, იმიტომ რომ ჩვენ ალაზანზე ვთესავთ და იქ სადაც ძალიან ის არის მკაცრი პირობები არის. ყველგან ისე იქნება ჯიშთა გამოცდა, აი ესე ჯიშები სად რა შედეგი იქნება მიღებული და რა თქმა უნდა რა იყო გამოყენებული. ახლა გასაგებია ახლა ჩვენ და ძირითადად უნდა დაითესო ვალვა გამძლე რომ გარანტირებული შენ არა და გრამიდი ძირითადად ჩვენთან არის ვალვა. ნუ ეხლა რუსული ჯიშები, ეხლა რატო ჩვენ რუსულ ჯიშებზე ვაკეთებთ აქცენტს? იმიტომ რომ იქაც სტავროპოლი, კრასნოდარი, ამათი კლიმატური პირობები მეტ ნაკლებად როგორც ჩვენი არის. იქაც გვალვა არის, აქაც გვალვა არის. იქაც ქარები არის, აქაც ქარები არის. მოდით, ეხლა მე გადავალ ახალ ტექნოლოგიებს, რასაც ჩვენ ეხლა ვთავაზობთ საქართველოში.
ეს არის დამუშავების გარეშე თესვა. ნიადაგის დამუშავების გარეშე. ეს არც ხნა იქნება, არც კულტივაცია, არც დისკები, არც ჩიზელი, არაფერი. იქ არის სპეციალური სათესები, პირდაპირ ითესება მოუხნავში. ვიღებთ მოსავალს, აი მაგალითად ხორბალი, არის დარჩენები, ჭირდება კომბაინი, რომელიც ამას ყველაფერს დაკუცავს და დატოვებს ნიადაგში. იმიტომ ჩვენ გვჭირდება საფარი. ითესება პირდაპირ სპეციალური ტექნიკით, სპეციალური სათესებით ითესება პირდაპირ აი ამ ნამჯაში. თუ არის ამ ისა ბალახი თუ არის, ვიყენებ ჯერ ვიყენებ გერბიციდი, აი გლიფოსატი, მე ითესება. მომავალში უკვე 3-5 წელიწადში პრაქტიკულად ჩვენ სხვა ბალახი არ გვექნება, იმიტომ რომ იქ ერთი კულტურა, მეორე კულტურა, მესამე კულტურა მოსპობს ამ იმას. იმიტომ რომ ის რომ ბალახი ამოდის და ვარდება პირდაპირ ზედაპირზე, უკვე არ ამოდის, იმიტომ რომ ის შრება ეს არ ყოფნის ტენი რომ ამოვიდეს ის მოუხნავზე, კი. და ნელ-ნელა ვსპობთ სალეველას. მაგრამ სულ ჩვენ გვაქვს საფარი, ეს არის ორგანული საფარი, რომელიც იცავს, არ წყდება მიწა, არ იქნება ნაპრალები. ესე იგი, ნიადაგი, ну, может, აქ არის მარტო პლუსები, აი მინუსები არ არის. მარტო ეკონომია, დიზელი ეს ტექნიკაში, ყველაფერში არის 300, საშუალო 300 ლარი გექტაზე მიდის ეკონომია საწვავზე და ხელფასებზე. შეიძლება 400-იც იყოს, გააჩნია ვინ რამდენს რა ოპერაციას რამდენჯერ დაამუშავებს. უკვე თქვენ დაგჭირდებათ ერთი სათესი, შემასხურებელი, კომბაინი და ტრაქტორი. აი ეგ კომპონენტი. დანარჩენი ეს მისაბმელები საერთოდ არ ჭირდება. ეს არის ტექ დიახ. ეხლა ეგ სათესები არის უკვე შემოტანილი ჩვენთან. გეტყვით ეხლა, აბა გითხარით. ერთი გასაგები იმაში ინტერნეტში ჩვენ თუ ყურებთ და ჩვენ თუ ვაფიქრობთ რა ხდება სოფლიოში, მაგრამ ეგ განსაზღვრული არის ალბათ უფრო მეტად ტენიან მიწებში. აი ალბათ არ გინახეთ მოხორ მოუხრავი მიწებს, როგორც მოუხრავი მიწებს საწნორებში გეუბნები, აი არანის პირ საწნორები როა. ხუმი აი უცურდა ტეიტანი მიწებში მოხრე ზოგი ნახევარ საუკუნე არა. მოხრულზე მეტად სკდება მოუხრავი. ეგ ყოველთვის იწოდეთ და რა თუ უფრო ჩემს გავლებს თავთვის. მოხრული მიწა ეგრეა თუ ეგრეა ზემო გაფხვერებულია და ენა იმას სიცხე არ აწარებს და მაგალითად დაბინა ტენალუშს. ეს მოუხნავები ძა რომელიც არის მოუხნავი. როგორც ძია ჩეს ეგრევს კადი. Тут надо все смотреть, что это как это выглядит. Да, там. Но у меня это такое, если пастбище, то естественно, там не накапливаются растительные остатки, там поедаются, да? То есть земля-то голая остаётся, поэтому она и трескается. Разве нет? ხო, я не знаю, надо смотреть. Этот. Мы маг агети, да, ისა сейчас я хочу ისა მინდა გაგასმოთ ინარი სერგეი. სერგეი ეს არის უკვე გადმოვიდა საქართველოში, აქ უკვე მესამე წელი ცხოვრობს, ცხოვრობდა რუსეთში და ну, გარკვეული მიზეზების გამო იქიდან წამოვიდა საქართველოში. ანუ ემიგრანტი არის და აქ დასახლდა. ამ კაცს ჰქონდა რუსეთში 25000 ჰექტარი ჩელაბინსკის იმაში რეგიონში. იქ არის სადაც აი მიწები ორენბურგი, რასაც მითხრა, იქ ჩვენზე ნაკლები ის არის, ნალექი არის, სადაც 200 მმ-მდე წელიწადში ტემპერატურა არის, ეს არის შუა კონტინენტალური ისა კლიმატური ისა პირობები, კონტინენტალური კლიმატი არის, ეს ასე ნიშნავს, რომ ზამთარში სადაც -40-ზე დადის ტემპერატურა, ზაფხულში 40-ზე არის ტემპერატურა. როცა შეიყვანა ეს ტექნოლოგია, ის ჩვეულებრივად იქ ძამკაცი პირობები არის, იღებდა სადაც 1 ტონა გექტრიდან. როცა შეიყვანა ეს ტექნოლოგია, ავიდა 3 ტონაზე. ეხლა საიდან მოდის ეს ტექნოლოგია? ეს ადრე ესე იგი მე სერგეიდან ვიცი ეს. ადრე კიდე მეფის დროს რუსეთში ერთი იყო მეცნიერი და მაგაზე გააკეთა, ну, ეს იყო მაგისი აღმოჩენა. მაგაზე ციგნები დაწერა, მაგრამ რევოლუციის მერე გაიქცა და დასახლდა არგენტინაში. არგენტინაში ცხოვრობდა იქ, რაც ნამუშევარი დატოვა, მე გადაიცვალა. სადაც 40 წლის უკან, როცა წავიდა არგენტინაში ეს დიდი ბუმი ამ სოფლის მეურნეობის,
გახს ну ისინი გახსენდა რომ იყო ეს შრომები და აზრი мотиваცია რა იყო რომ შეამცირონ ფულის ხარჯვამ დანახარჯი ხო ეხლა არგენტინაში 30 მილიონი გექტარი 80%-ზე მეტი არის ამ ტექნოლოგიის ქვეშ აქ როცა მე ამას ვავწერებ ინფორმაცია ხალხი მეკითხება რომ ძიმა და რატო ევროპა არ ხმარობს ამას ამ ტექნოლოგიას? რატო არგენტინაში, ბრაზილიაში არის, ავსტრალიაში არის და ევროპაში? კონტინენტები, ოკეანის იმაში არის, სიცილიაში და იმეტი არის, მაგრამ შეერთებულსაც მეულები, ჩელიაბინსკში შეერთებულსაც მეულები, მოკალი ზაფხული არის. აი, მოკალი ზაფხული ჩელიაბინსკში. და გვალვის პერიოდი უკვე აღარ უწევს იმ ხორბაზე. ჩვენთან მარტიდან რომ დაიწყება გვალვა. აგვისტოს ბოლომდე ფეთქი ჩამოვიდა. დათო, როცა ჩვენ ეს ტექნოლოგია არის შეიძლება არა არა ჩვენ მაგას დათო ეს კაცი ეხლა ტექნიკაზე არის თუ არ არის ტექნიკა საქართველოში ისე აღმოჩნდა რომ ესე საგრანტო პროგრამები უკვე სადაც უკვე პირველი რასაც ჩვენ ნახეთ ეხლა და 20 წლის წინ იყო შემოტანილი პირველი ეს სათესი საქართველოში რაღაცა გრანტის პროგრამის მეშვეობით გრანტი შემოიტანა მაგრამ მაგის ხმარება არიწონენ ეს ძალიან ძიმე არის. ძიმე არის, სადაც აი პირდაპირ ესე იგი წონა მის ერთ დისკზე ეს ჭრის მიწას. სადაც 250 კილოგრამი ერთ დისკზე მიდის ზეწოლა. როცა ჩვეულებრივზე არის 25-30 კილოგრამი. ანუ აქ სხვა სათესი არის. როცა შეგონდათ მოხნულში, ხო, ის პირდაპირ იქ რჩებოდა ეს სათესი. ну, როცა არიწოდნენ მაგის ხმარება, ან თქვათ ну, არის ნიუანსები, რომელიც უნდა იცოდე, რომ იყენებ ამას. მაგრამ აქ რა მომენტი არის, როცა ჩვენ ვტოვებთ, აი მაგალითად ეხლა ვიყავით ერთ მინდორში. მაგალითად თუ არის, მაგრამ უკვე ეს ტექნოლოგია როგორ ჩვენ ახსენე. ფაქტიურად მიწას აფხრის, აფხუერებს. არა, არა, ჭლის, აი ორი დისკი არის. გასადებია, მაგრამ რაღაც ხშირი დისკია. აფხვიერდება. ხო, ხშირი დისკი აქვს. ორი დისკი არის. ეხლა ჩვენ მაგას, ეხლა ორი ნახეთ, ორი საქართველოში, ორი ძველი და ორიდან ეხლა ერთს ვაკეთებთ, აი ზაქროსთან. შეგიძლიათ ახვიოთ, ეხლა ზის დათო მუშაობს და აკეთებს ორიდან ერთს. რომ თავისი თვალით ნახოთ. მეორე დისკი, რომელიც ეხლა არის საქართველოში და რომელზეც ეს სულ შემთხვევით დადიოდა იმაში, კახეთში და ნახე ეს ეს სათესი ხო მე მეკითხა ვისია ეს სათესი აღმოჩნდა ფაოს მიწერა მივიდა რაღაცა და თქვა შეიძლება თუ არა მაგისი გამოყენება მისეს და გამოიყენა კავტის ხევში გორის რაიონში ეხლა ეხლა წელს ესე იგი საგაზაფხულო ქერი დათესა საგაზაფხულო სემიჩკა დათესა ты что посадил? Ячмень, семечку? Овес. Шурия. Эхла нахет. Эхла, чем амам тхова эхла фаос, ро моментси ак ме кахетчи вицкап мушо, да кахетчи вачвенем, кахетчи данерга вармас. Армис цес. 86 фермери дгас рикши, ро гамоиқенос эхла, роца фермереби нахес да шереги миигес. Эхла 86 ეს ფერმერს უნდა მოემსახურონ, ეხლა ნუ ეხლა წვიმები არის, ვერ მუშაობენ. ეს არის სათესი, ნუ ეს არის ძალიან დიდი სათესი არის. რეალურში დისკ, это высевающий и укрывающий. Сейчас я покажу. აი, პირაბი. Сейчас. მოუხნავში. Покажи вот. Сейчас в работе вот. Как это происходит? Давно нам. Вот он режет. И здесь высевает и укрывающий диск идёт. То есть как бы из трёх последовательно и сразу растительные остатки да то есть вот сразу стерню идет то есть вот по растительным остаткам да идет პირდაპირ თესება კი ხო და აი ხლა რამდენ გითხეთ ეხლა არ მოგცა ამას არ მის ეხლა ფაო მე წამოვედი წამ ისა ფაოში ისინი თქვენს რომ ძიმა დიდი მადლობა კაი საქმე გააკეთეთ 20 ნოემბრის შემდეგ მოგცემთ მე ვთქვი 20 ნოემბრის შემდეგ მე რა თქმინდა и получается вот такой вот результат
То есть это, вот это твое, да? Да, это вот это челябинские эти были поля, то есть я просто архивы достал свои. То есть вот так вот выглядят всходы. Вот так выглядит, вот так подсолнечник выглядит, да, то есть закрытые пожневные остатки. А, да. Арсклеба. Да, намджар роц арчеба, и цитайса, тенсац инарчунемс, хо. Искидем мидис, ай конденсация мидис, теннис. Ам цело приспомния, да, намджар, да. Ам все трошки вот это. То, что у меня было, вот такая сейка. Если... Вот, например, тоже вот эти остатки, это, по-моему, после рабства это. Куда? Эхла. А эхла, мне так гитхат. Естественно, вот это не трескается, потому что она закрыта, да, соломой. То есть, соответственно, там идет конденсат. Да, который за счет перепада температур конденсируется. И не так нагревается почва, когда черная, да, она нагревается очень сильно солнцем. Когда закрыта, то там очень серьезная этот. И вот у меня винах я мацкуй да рагацевиру, а ты нам джаву ходят хомы. Магацкуя мучилеба. Если наха, если данерга, хо, мы, если гагрдзела дзебнас. Да, киде ори винахет. Ромель цехла вакетет, ай, хо. Че на уцили да, тај гвинда рога му ги видес, рок е цел све, каму икронот е сатеси кахечи. Маграм, и кад сме кола пес гада уиреп, ик горши, да, мага сас гачунет, ик рогор витардеба ситуација. Да, рамо савали ај го, кад сеуши во дате. Ну вот по ячменю получилось так, что, нет, не ячмень, там, значит, мы пшеницу сеяли озимую. Условия очень жесткие. Значит, по пшенице, которая была посеяна по нулю, по нулевой технологии, да, собрали 3,5 тонны. Но рядом поле, где было повспахано, посеяно, в один день сеяли. Здесь сеялки ноутил, здесь сеялки обычные. Удобрение одинаково, все подкормки, все-все. Пшеница Лантагора. Первая репродукция покупали там в Лантагоре. А ну одинаково все. Да, все одинаково. Здесь 3,5 тонны, здесь 800 килограмм. То есть серьезное очень было расхождение. Но условия жесткие, да, ветра, температура очень высокие. То есть, ну, Кахтистерия, это зона, да, смерти, да. Зона смерти такая. Долина очень тяжелая. Очень много брошенных земель, очень много. И там просто все выдувает, то есть все любые осадки, которые выпали, ветром все, все уходит. И при этом, значит, сели в один день, значит, там, где по нулю, там всходы были через две недели, появились всходы, да, и уже пошла. Там, где по вспаханной, первые всходы появились только в феврале. То есть здесь в ноябре, там в феврале не успел. Семечка, джер арали агебули, джер агебули, маграм, исети ламазиари. Роца такое не ехать, мосавас, хо, эс раса церчеба намджа, хо, унда икос дакутманцев, дакутули. Садна хо и комбайн сало ми, оно ше не ти адгиси да специјално ти ми тајло. Сукола чкаро сул комбайн. Сосо, ме ја лапарагов технологија зе. Ехла комбайни, ехла сатеси цара гвак. Ехла сатеси. Хо, дже сатеси... Ам сатеси зе годиши. Ам сатеси зе ори самиц му сукам конда, че не са увари веда че ме говар, че паркни ослом, е сатеси веда че ме гетани. Хо. Свата шо ори залиган карги шеде геби як даде були, ам сатеси свада свака ханаши. Айда, конда, саугари, да, Самицлистин хосаува. Арги. Аутсиот е сонда да тучен гвинда шеде ги миот. Арги. Тој е хад бизнесмен е бил. Хо, пулс харџаут,
დევთ ფულს, მე ველოდებით მოსავალს, ხო? შემოსავალს. ეს თუ აი ნახეთ რამდენი სასუქი, რამდენი შამ ქიმიკატები, რატო რა შეიხდით ფულს? შედეგი ხომ და მიიღოთ. რაც ნაკლები დანახარჯი ექნება და მე ოპტიმალური დანახარჯი. ეს 1000-ი, ეს 1000-ი, ხო? ეს ამას აქვს კიდე პრეზენტაცია. მე არ მინდა ახლა ყველაფერი გადაპინთო, ხო? ისა, მე მინდა ინელნელა რო ნაბიჯ-ნაბიჯი ისა. იმიტომ ამ პრეზენტაციაში ყველაფერი არის დათვლილი. რამდენი სალარკა ეკონომი არის, რამდენს ოპერაციას ის არის. და მე გამოდიხარ, რასაც 400-ი, 450 ლარი, მე ვამბობ 300 ლარი. ჩვენ ავიღეთ ახლა 1000-ი. აი 1000-ი დავთვალეთ. აი მე დავსხედი და დავთვალეთ. ესე იგი 1000-ი მუშაობს როგორ? აი თქვა ერთი თვე მუშაობს შემოდგომაზე. ეს ამბობ 3, მე ვამბობ 2 თვე გაზაფხულზე. საგაზაფხულო კულტურები, ეს არის სემიჩკა, ეს არის სორგო, ნუტი, ნუ მილიონ კულტურები არის, რომელიც არა მარტო ხო მარტო ხორბალი ხო არის, სხვა კულტურებიც უნდა დავნებოთ, ხო? ესე იგი, ჩვენ დავთვალეთ, რომ წელიწადში 6 მეტრიანი სათესი ეკონომიას აკეთებს 810000 ლარი. 810000 ლარი ეკონომიას აკეთებს ფერმერი, როცა ხმავს ამ სათესს. მაგისი ფასი არის 6 მეტრიანის, ხო? არის სადაც 192000 დოლარი. თავისი დღეგიანად ჩამოტანიათ ყველაფერი. მარტო სათესი. მარტო სათესი. სადაც აი 6 მეტრაქტორზე მევა? არა, ძლავა. არა. აქ ეს 6 მეტრიანი, 6 მეტრიანს უნდა 175-200-მდე ცხენზალონ, იმიტომ ძიმი არის, უნდა დაძრას ეს. ხო, მაგრამ ეკონომია აკეთებს აი ამდენს. 400000 ლარი ზის ჯდება. 800000 და ერთ წელიწადში ფერმერი ისა. ევროპაზე რა დავთავრეთ ევროპა. ეხლა მე მაგას ვკითხე, ეხლა ხომ ეხლა ბონიში ვიყავით, იქ სემინარი ჩავატარეთ, დედოფლის ყადოშორის სემინარი ჩავატარეთ. და ისა, ერთი კაცი მეუბნება, დიმა, ესო ეგეთი კაირო რო არ ლაპარაკო ეხლა. ე გერმანელი რა დებილები არიან. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა მე ვკითხები ამას. ოხი დიმა, შენ ვერ წარმოიდგენ რომ ეს არის ინდუსტრია. ეხლა გერმანიაში, ეხლა ამერიკაში ეს კომპანიები, ეს ნიუ ჰოლანდები, ჯონ დილები, ეს ყველა ამათ აქვს მთელი ლიგი მექანიზაცია. ეს არის მაგისი ესე კონკურენტი. ერია. მექანიზაცია უნდა ამოიღო და ჩა უნდა ამოიღო და ერთი უნდა ჩანასო. ბიზნესი. ის ოხიდის იმ მექანიზაციას იმ გერმანულ ჟანრში. ამ ხელა საწავის ეკონომია. ბენზინი და და ერთი და ერთი ისე მომეწონა ძიმაგეთ მე ესე იგი ნუ ეს მუშობ რაცა ფულს დებ რაღაცა ნუ ეხა პატარა კომპანია არ არის ხო 25000 ჰექტარი ხო იქ. იმა თქვა რომ მე როცა გადავედი აი ამ იმაზე მე ნახე რომ მე გავხდი მილიონერი. იმიტომ რომ მე ფულს ვერ ხედავდი. იმაში მიდიოდა ხარჯი, ამაში მიდიოდა ხარჯი. მოსავალი დაბალი არის. მე აი სულ ნოლზე მიდიოდი. ხა მინუსი, ხა პატარა პლუსი, მაგრამ ნოლი. ვმუშობ ნოლი. როგორც კი ჩამოვიტანე 2000-ი, ჩამოვიტანე ისე და ის დაიწყეს მუშაობა. უკვე დავინახე ფული, კი. ეხლა ერთი რამ შეიძლება. აი ეს ჩვენ ამ ჯოსო სპეციალურად ოფისო ხოლმე ძუალი არ გამიჩნდა. კი, ესე იგი, მეგობრებო, ეხლა ბზვალაზე, ეხლა კი ბატონო, დაანთავრეთ ზათო. ეს ეხლა ყველა ნამჯაში დახარია, იდის ქიმიური პროცესი და ნამჯის ყობა მიდის, ეს კომპარა გამოიყოფა, რომელთაც ბზვალა გაჩდება, ხო? ბზვალა იყვება. კი. კი. ეხლა ეგარი ყველაზე ფული პრობლემა მაქსი. კარგი. მაგრამ რატო დათო არ ითვალისწინებ იმას, რომ იქ არის თესბრუნვა? ამას ჰქონდა ჩელაბინსკში 10 კულტურა. 10 მინდორი, მაგას ვიცი, დისტიპოლნე პალა. აა, ხელავით წერი ქონია, რომ შეიძლება 20 დათო მაგა. ჩვენ რა ქორმოდა 100 ჰექტარზე დათო. დათო, ეხლა ჩვენ რა გავაკეთეთ? ეხლა მოვაწერ ხელი კონტაქტს ზაქროსთან. ყველას პატიჟებთ და ეს იქნება 1 წელი. ჩვენ გვაქვს 5 წლიანი კონტრაქტი. თქვენ ზაქროს იჩნობთ, ხო, კარგად? კარგად. აი, მე როგორც შეიძლება ეს ზემოთი საპროკარმო, საპროკარმო არის. დედო ხო, სულ თესა, სულ საქმეში არის, ხო? მაგრამ 2 ტონაზე საშუალოდ არავიდა, ვერ არის ზევი. აი, კრუგზე არის 2 ტონა. კაცი ფულს ვერ შოულობს. აი,
იმდენი ტრაქტორები, ტექნიკა, გაზოზაправка, ის, მაგრამ ვერ დგება ფერზე. აი ნახოთ, ეხლა ეს არის მაგალითი, ხო? უბრალოდ მე აქ ორი გზა არის. დაველოდოთ, ნახოთ ჩვენ რა ზაქროსთან გავაკეთებთ, ან თქვენ შემოგვიერთდით. ეხლა მე სამე რაც მინდა გითხრათ. ეს არის აგრონომიული მომსახურება. რა შედის ამაში? ჩვენი ინტერესი არის 120 ლარი გექტარზე წელიწადში. და ჩვენ ვიღებთ პასუხისგებლობა, თქვენ მიწებზე შევდივართ როგორც აგრონომები, ყველაფერს ვაკეთებთ, თესლის დამუშავება, თესლის, თქვათ ისე, თესვა, საცხების შერჩევა, ნორმები, ანუ ეს ტექნოლოგიები, რასაც და ჯერჩენ არა გოქ ექსათესი, მიდვიათ კლასიკური, ჩოლებრი. და აი ამ ფონზე, რასაც ჩვენ გვაქვს, ეხლა ეს კაცი ამბობს, რომ ძიმა, ნუ მინიმუმ 2 ტონით, მე აი კრუგზე, მე ავწევ მოსავალს. აი იმაში, უდაბნოში, ალაზანი, ხო, ალაზანი აქ 7, 8, 9, 10 ტონა უნდა აიღოს ფერმერი ალაზანზე. ლაგოდეხი არის უნიკალური, ხო? მაგრამ ისა რა, აი იმასა გინდა ვანოს ველაპარაკე, გინდა ისა გურამას ტურაშუს ველაპარაკე. 7 ტონა არის მაგათი პატალოგი. თუ იქნება 7 და 200, ეს არის ჩემპიონობა. არ უნდა იყოს ეგრე. სადღაც უშვებს შეცდომა. ეხლა ბზუალაზე. არა მარტო ეხლა ჩვენ გვაქვს იმდენი ქიმიური პრეპარატები, ხო? უბრალოდ უნდა სწორი შერჩევა ქიმიური პრეპარატების. ეხლა მაგალითად რა ვიღოთ, ეხლა მეც 20 წელი ვარ ამ ბიზნესში, ხო? 20 წელი. აი ფოსეტრინი ავიღოთ, ხო? რა არის შიგნით? ხლორპირიფოსი და ციპერმეტრინი, ხო? არც ერთი თესის დამუშავებაში ბზუალაზე არ მოქმედებს. არც ერთი. თესის დამუშავებაში ერთადერთი, ეხლა ჩვენ რასაც ფართო სპექტი გვაქვს, ეს არის იმიდაკოპრიდი. აი იმიდაკოპრიდით უნდა შეწანო თესლი, რომ რაღაცა 20 დღე დავიჭერთ, მაგრამ მე სუსტდება უკვე თვითონ, ძალიან ცოტა შედის. იმიდაკოპრიდი ყველგან არის, მილიონი არის. ერთადერთი, რომელიც მაგრამ მუშაობს, კარგად მუშაობს, ეს არის სინგენტას აქვს დარეგისტრირებული საქართველოში, ეს არის სელესტოპი. აი სელესტოპი იმუშავებს ბზუალაზე кайხანი. აციხლუში არის იმიდაკოპრიდი და ბიფეტრინი. ბიფეტრინი მაგაზე არ იმუშავებს, იმიდაკოპრიდი იმუშავებს. ხო, ეს მართულ ჭიაზე როცა შეიკრება იმაზე, რაღაცა თუ მავნებელი მივა იმაზე, ხორბალზე მაგას დაიცავს. ჩემ გამოცდილებიდან გეოლოგი წელიწადში. მე დავამუშავე აციხლუში, ჩემო მომი. აციხლუში იმიდაკოპრიდია. აი მაგის საერთო ჩეჩამი, საერთო 60 ძალიან მოგერიუშავა. საერთო გაგმო აღარ ფედა. ჩეჩამი აფიხურში. საზღვარი იყო ეგლაკი ჩეჩამი. როგორ სიტუაცია? ანუ ეს კომპანია შემოა. და არანაირად არ გვაქვს. დას ამბობთ. იმიდაკოპრიდი ყველა კომპანიაში არის იმიდაკოპრიდი. არა, ეს იმუშავებს, როცა ამოვა ჯეჯილი და მაშინ როცა დაიწყებს ჭამას, მაშინ შეიძლება. იმუშავა. მაგრამ კიდე რაღაცას გასწავლით. თქვენ როცა როდის მუშობ ბზუალა? ბზუალ მუშობ ზღამე, ხო? მარტო ბზუალაზე ხო არ არის? არა, ჯე ბზუალას დავამთავროთ, მოდი დავამთავროთ ბზუალის თემა. ეს იმუშავს უკვე როცა გაქვთ ნამ ისა ჯეჯილი. ჯეჯილზე იმუშავებს. ოღონდ თქვენ ამაში კიდე უნდა აუცილებლად დამატოთ მიმწებებელი, რომ და გასწავლით რომელი მიმწებებელი. ესეც გეტყვით რომელი. იმიტომ რომ ყველა მიმწებებელი ის შლის, შრება, ნებისმიერი ქარი რაღაცა, ისა მე ეს გვეკარგება ეს წამალი. ჩვენ წამალი თუ ვასხავთ, ეს აუცილებლად ფოთოლზე უნდა დარჩეს. ეს კანონი, ხო? ძვირი არ არის. აი მაგასაც ისე გეტყვით. ესე იგი, აციხლუში მუშობს იმიდაკოპრიდი. იმიდაკოპრიდი არის ძალიან ბევრი ქვეყანაში. ძალიან ბევრი. ეხლა საქართველოში. საქართველოში. რომელს აქვს? ხომ ყველა კომპანიას აქვს. ანალოგი, ხო? აციხლუში ანალოგი. იქ არის იმიდაკოპრიდი. თქვენ უნდა ეძებოთ იმიდაკოპრიდი. უნდა წაიკითხოთ იმიდაკოპრიდი სად არის. რა რაოდენობა უნდა იყოს იმიდაკოპრიდის შემცველობა? ну мне мгоне ისე თუ ცალკე იმიდაკოპრიდი არის სადაც 550%-იანი არის ხო არის და მაგის ნორმა არის მე მგონი 0.08 თესის დამუშავებაში 0.08 ლიტრა რა არის ტონაზე ლიტრა უნდა
ესე იგი, მაქსიმალური დოზა არ უნდა გაცდეს, იმიტომ რომ მე ვარდება სტრესში მცენარე და ისიც ვარდება სტრესში თვითონ მარცვალი, კი. რასაც მაქსიმუმი, ხო, აღმოჩენილი. 600 600 800. აი ხეთ 800. დათვლილი არის ყველაფერი. ხო და იმინდა კლუბი უნდა გამოიყენოთ, უნდა იცოდეთ რას ანტიხროში მუშაობს, ხო, всё. და ის მართლაჭია, ეს უკვე ესეც დაეხმარება, ეს ბიფენტრინი და არის შიგნით იმაში ანტიხროში. ა ბიფენტრინი ბევრგან არის. მე თვითონ სათესერე მასალა შემოვა გასაკეთდა. კი. ხლა რა გასაკეთდა? ჩვენ გვაქვს გრაფ ბიზოსტე 100 100 и гром. А? Алексеевич гвак, он ჩვენი პარტნიორს აქვს, Алексеевич. Паси. ესე იგი, ჩვენი, რასაც ჩვენ შემოიტანეთ წელს, არის 2.60, რასაც შაშან შემოიტანა კაცმა და ეხლა ყიდის მაგისი ფასი, ნაღდი ანგარიშწორებით არის 2 ლარი. პირველი ეპონა. Ара, элита. Огод 1 წელი იყო აქ. Რამდენი წელი? Сколько сажается на гектар? От 2,5 до 4 миллионов штук на гектар. То есть это в килограммах? В килограммах от 120 до 160 килограмм. Ассоция 60 килограмм. Из компания, если фермеры შემოიტანეს, раз ჯგუფი შემოიტანა და ველ დათესეს და დაჭათ და დაჭათ. Да ეხლა ყიდიან. Бада? А вот შეიძლება ზივარგებს რო. Мы когда проверяли это дату семена, что скажешь? Они вполне, да. Хорошие. Иваргипс. Хорошие, да, 50. Шаша дели мусавлица. Шаша шемуитанис. О, гасагеди. Нет, 96%. Ведатесис, да. Ведатесис. Закрос сам тесат, а из... ისინი ხო ისინი პოსტზე მოქცეს ზაქროს და პოსტის ფასი არის 2.40. აი მაგისი ის სერტიფიკატები. ხო, კიდე რამიდენმე თქვა. ესე იგი, ხო აგრონომიული მომსახურება. სადაც ეს 5 წიანი რატო? იმიტომ რომ ჩვენ ვიღებთ აი 500 გექტარზე, ეხლა რაფერი არ ითესება. იქ ჩვენ იმათ თქვა რომ აქ ხორბლის დათესვა არ შეიძლება. ეხლა აქ დავთესავთ ისა სორგოს, ნუტი, სემიჩკა, მუხუდო. მუხუდო, ხო. და მაგათ ჩოლებული ნორმალური ფასია, ან რა გექტრიანო მუშემოსავალი და ნუ ეს ხო კითხავ მაგას. მაგრამ იცი რა არის? ყველა არის მონგებიანი კულტურა. იქ ეხლა აი დაპირო ყოველ გაგიჭირდება. ეხლა გაყიდვაში ჩვენ კი გაგვიჭირდება თუ იქნება ცოტა. თუ იქნება უფხოა. უფხო. უფხო პირველი როი ხო ისაა. უფხო პირველი, ეხლა ეს უფხო 100. ეს არის ბოლო ის არის. არა, უფხო პირველი მე მახსოვს არის სიმაღლიდებოდა ხოლმე ეს ცოტა. Это сколько у неё этот высота? Они все сейчас карликовые, они там 50-60 см. ეხლა ყველა პატარები არის, რო არ დაწეს. უკვე ახალი სელექცია არის, რა. Нут, сколько у него урожайность? Урожайность, если без полива, то где-то 1,5 тонны. 1,5. Да, и если с поливом, может до 4 тонн доходить. Ну, так он ты полтора и два. Да. Сколько стоит это? Реализация шла. Ну, его цена какая? Вот в России сколько он стоил? О, цена у него очень сильно колеблется. Но вот в России в среднем она стоила, по-моему, до 50 тысяч, 50 тысяч за тонну она доходила. Ну, где-то получается 50-60 это тысяч, вот 60, ну, SRI, лари рис, вот за сами монеты, хо, где-то 2,50, 2,50. 2,50 за килограмм, да. Да, а мохмарабели, али Азербайджани, Туркети, Ирани, უბრალოდ ჩვენ უნდა დავაინტერესოთ ის ერთი კონტეინერი როგორ გექნება ეს არავის არ არავინ არ წაიღებს მაგრამ რაოდენობა იყოს ხო ჩვენ მაგას ახლა დავთესავთ
და უკვე ნუ ეს ახაც ეხა პატარა რაოდენობა ახაც გაიყიდება ისა უკვე იდეალური საკვები არის ხო და როცა უკვე ფერმერები დაინახავენ რომ რა კიდე ვარიანტები არის ჯარში საჭიროა მუხუდო ეს ჩვენ რატო ლობიოზე გადავიდით მე არ ვიცი მაგრამ ეს იყო ჩოლებრივი ჩვენი ქართული ლობიო შემოგვიგდა ხო ეს იყო ქართული ისა უბრალოდ ჩვენთან აი ლობიოზე გადავიდა ხალხი თორე იქ ისინი მუხუდო არის ნომერ პირველი სორგო ეს არის როგორც სიმინდი მაგრამ 40%-ით მეტი შაქარი არის იქ ხო იდეალური არის საკვებისთვის სადაც სორგო გრეჩი ხარ არის ეს ეს ადრე ნამთავს ო რავი გრეჩი ხასავით იყო რავი აი არაფერი გავდაი კაი მაგას ვაჩვენებთ ხო ნუ მზესუმზირა ეხლა რასაც ეხლა ჩვენ რასაც ვხედავთ რაც ითესება ხო ეს არის ისე და ისე ძველი თესლები ეს შემოიტანა აქ უბრალოდ მე ვამბობ რომ აჩვენე ისა აი ხო როცა აღება გვექნება ის მე მაგას გადავიღებ და გაჩვენებ უკვე სიუჟეტი არა ის არის ნაწრეთში ნუ შავშვების ტრასაზე გურის ტრასაზე იქვე არის შვიდ გექტარზე დათესეს ჩამოყალიბე თქვენ აგრონომიულ მომსახურებაში იღებ თქვათ 120 გექტარზე მომსახურებ ფერმერებს აგრონომიულად მაგრამ რამდენი გექტარი უნდა ქონდეს თქვათ აი ეხლა 10 გექტარზე არ წავალ ну 20 майнц рагаца ро იყოს რა ეხლა 10 შემდეგ 10 იმას აქვს 10 იმას აქვს ეს შეიძლება ხო ესე შეიძლება რომ უკვე რაღაცა ჯგუფი ну იცი არის ეხლა გარანტია ეხლა 100% ვიდადებს აი ისა 80% გარანტია თქვენ შეხედავთ რომ აქ არის დაცული ტექნოლოგია აქ გამორიცხულია ну გამორიცხულია აი ბავშვი როცა იბადება ხო უნდა გაიზარდოს ხო თქვენ თუ არ მაგას თუ არ მოკლავთ ბავშვს ის გაიზრდება ხო თუ სპეციალურად ტანსაცმელს არ ჩაიცავთ კვებას არ მისცემ დაჭიდება თესლითაც სასუქებითაც დაეხმარო ჩვენ ვეხმარებით რჩევებით თუ რაღა რჩევებით თუ ჩვენ გვაქვს რაღაცა სასუქი აი მაგალითად ჩვენ გვაქვს ამოფოსი ჩვენ გეტყვით აი ჩვენი ამოფოსი ღი 125 მანეთი აი მაგალითად გააქვს რაღაც სასუქი ჩვენ გვაქვს რაღაცა ბიოდანამატები გვაქვს ბიოდანამატები აი ეხლა კიდე გეტყვით აი მაგალითად თესის დამუშავება ხო ეხლა ჩვენ ვიცით რომ თესი უნდა დავამუშაოთ ბზუალას საწინააღმდეგოდ, მართულჭის საწინააღმდეგოდ, გუდავშუტის საწინააღმდეგოდ, სხვა ფესვისყელის დამპლეს და სხვა დაავადებების საწინააღმდეგოდ. მაგრამ არავინ არ ფიქრობს, რომ ჩვენ ენერგიას უნდა მივცეთ მცენარეს. ჩვენ რომ წამალს ვაზრებთ, ისი ჩაგდება თესლი. და ჩვენ სტიმულაცია უნდა მივცეთ ეს გუმატები რა, მაგრამ ეხმარება. ისი ჯიოგუმატი მაგას ძმა თუ და ყავს ჯიორგანიკა. დიახ. აი გამოიყენე. ძალიან მაგრა. მე აი მაგალითად სასუქი. ძალიან საინტერესო შეთავაზება ჩვენ გვაქვს თქვენ. სასუქი ეხლა გაძვიდა ორჯერ. ფოსფორი, ხო? ორჯერ. იყო, ნუ ეხლა არის 125, 130 ლარი. 125, 130. ხო. და იყო სადღაც 75 ლარი, ხო? ზუსტად ორჯერ გაძვიდა. 70 ლარი, ხო? 70 საცალო, 75 საცალო. ეხლა ნახე. ეხლა 125-ია საბიტუმო 130. ნუ ვიღაცას ეხლა აქ კიდე რა მომენტი არის. როცა ვიღაცა მეკითხება, ძიმა, რამდენი სასქი შევიტანო? არავინ არ იცის. აი ღმერთი იცის მარტო რამდენი სასქი უნდა შეიტანო. 100 კილოგრამი, 200 კილოგრამი, 300 კილოგრამი, არავინ არ იცის. მაგრამ ვითან გამომდინარე მაგალითად რომ ნუ რაღაცა რომ უნდა შევიტანო, თქოს რა 100 კილოგრამი ამოფოსი. ხო 100 კილოგრამი ამოფოსი, ეს არის 52 კილოგრამი სუფთან ნივთიერება ფოსფორი. უკვე კარგი ნორმა არის. რამდენი? 50. 100 კილოგრამი ამოფოსი. ეს არის 52 ხო არის კილოგრამი ფოსფორი. ეს არის? ხო, სულთან ნივთიერება, რასაც ჩვენ ჭირდება. ავიღოთ ეს, სადაც დაბალი პროცენტი არის, 200 უნდა შეიტანო. აი ჩემი რჩევა არის ესეთი. რასაც თქვენ აპირებთ სასქის შეტანა. მე შევამციებ ორჯერ. მე მარცვალს დავამუშავებ ლიგნოგუმატი. აი დასაც ახლა ჩვენ ვაკეთებთ უკვე რამდენიმე ფერმერთან, ზაქროსთან, იქეთი ნიკო არის, იქი ილონა პროშვილი, ჩვენ მაგათთან ვაკეთებთ უკვე გელა თეთრავლი უკვე ძალიან ბევრი ისა. ხო, იერდება და მიდის უკვე ძლიერია თავი და. ხო, ესე იგი ჩვენ ზრდით სასუქის ათვისება. აი მაგალითად,
ამისი ჩვენ დაგჭირდება ბეტონამის შალკა. და ამაში უნდა აურიოთ ეს ბეტონამის შალკა პეტკუში ატარებენ ისე რომ აი პეტკუში უნდა შევხედო. იმიტომ რომ ბეტონამის შალკაში ჩვენ უკვე 1 წელი მაგა ვამუშავებთ. ჩვენ თვითონა გვაქვს მოწყობილი რა. მეც მოწყობილი ისე მაგ მეტონამის პეტკუში. წვეწვეთი ჩადის, ტრიალებს სუ იწამება და სუ გადის. იწამება ისე რომ სუ გაწამული გამოდის რა სუ აკრა. ეს არის ხორვალი. მე სასუქზე ვლაპარაკობ. მე სასუქი სასუს ვამუშავებ. აი 50 კილოსო გეუბნებით. მე სასუქის გრანულა უნდა დავამუშაო. იმით ხო. ამით მე უკვე ნახეთ რა არის. ეს დამუშავება დაჯდება სადღაც მეშოკი 18 ლარი. 18 ლარი დაჯდება ერთი მეშოკის დამუშავება. დამუშავება. ხო. მაგრამ მეშოკი ხო ვიცი 125 ლარი, ხო? 125. შეგინდა უკვე 18 ლარი, ხო? მე ისე ვთქვა, აი, ერთ მეშოკს მე ეკონომიას ვაკეთებ. თქვენ თუ 200 კილოგრამი შეგაქვთ, მე 100 კილოგრამს შეგატანიებ. ხო. აი, ეს უკვე ახალი თანამედროვე ტექნოლოგიები, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ, ეს ტექნოლოგია წავიდა შეკითხვა. ძიმა, რატო ხახნები მაგას არ აკეთებენ? მე უკვე ისე იგი, მე შევეკითხე მწარმოებელს. ბიზნესი ხო არაცხობ, მაშინ ოჯე ნაკლები თქვენ უნდა იყიდოთ, ხო? აინტერესებს ახლა მე სხვარა. დიახ. როგორ ვიგებთ ნიადაგისთვის? რამდენი ჭირდება? რომელი სასუქი და რა რაოდენობის სასუქი არის? ეს სუფთა ბიზნესი არის, აი სუფთა ბიზნესი არის. თუ ნიადაგიდან არ ვიცი ჩვენ ანალიზიდან რა სასუქი უნდა შევიტანოთ და რისკი უნდა გავაძლიეროთ ის ნიადაგი. ისე იგი, აი 20 წელი ვარ ამ ბიზნესში. პირველი მე შემოვიტანე საქართველოში ეს რთული სასუქები, ამოფოსი, დიამოფოსი 2002-ში, 3-ში, 4-ში ჩაის პროგრამა იყო, ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა. და მე აი ჯეროდა რომ აი კონფერენციებზე დავდიოდი და სულ რა ეს სასუქები. მაგრამ ეხლა რას ხედავ რომ ნიადაგზე ჩვენ რატო უარსმავთ? ეხლა ჩვენი აი წინაპარი როგორ რას ფოსფორი შექონდა, რა კალიუმი შექონდა, აზოტი სად იყო, ხო? მაგრამ ყველაფერი ხო მოდიოდა. ჩვენ ახლა ვანადგურებთ ნიადაგს, რომ ვატრიალებთ და კიდე პლუს შეგვაქ ეს ქიმიური ნივთიერები. აი, ბევრი რაოდენობით სასუქები. რეალურად ჩვენ ვანადგურებთ. ახლა ეს ნოუტილი ჩვენ რასაც გთავაზობთ, ხო? იქ ნოუტილში ჩვენ სასუქსაც აი მინიმუმამდე დავიყვანთ. აი პრაქტიკულად მინიმუმი დავიყვანთ. ნიადაგში იმას აფიშირებს. ხო, ნიადაგი როგორ უნდა შევიტანოთ სასუქი, როცა ჩვენ არ ვხვნავთ ნიადაგს? კითხვა ხო იბადება? კი ბატონო, გასაგებია. ერთად ჩვენ რატო სასუქს ხმარობთ? იმიტომ რომ ჩვენ ახლა მკვდარ ნიადაგთან გვაქვს საქმე. აი რატო გეუბნებით აი ეს ჯიორგანიკა? ჯიორგანიკა იქ არის ბაქტერიებით სავსე პროდუქტი. თქვენ როცა უკვე გამოიყენებთ ამ ეს ხო ჯიორგანიკას, თქვენ ბაქტერიები შეიყვანთ ნიადაგში და ააცოცხლებთ ნიადაგს. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ჩვენ როცა ვხნავთ 35 სანტიმეტრი, ხო, ეს იქნება აი ეგრე, ხო, იხნება, ხო, მიწა. აქ ცხოვრობენ ბაქტერიები, ვისაც ჭირდება ჟანგბადი. აქ ცხოვრობენ ბაქტერიები, ვისაც ნაკლებად ჭირდება ჟანგბადი. ჩვენ რას ვაკეთებთ? დავატრიალებთ. მოვკალით, ხო? ჭირდება და ანეულში რატო უფრო კარგად მოდის ყველაფერი? ეს ნიადაგი დგინდება, ანუ მიდის მაგის აღდგენა. და უკვე კარგ შედეგს ვიღებთ ნიადაგში, როცა უკვე ეს ბაქტერიები ცოცხლდებიან და მუშაობენ. იგივე ჩვენ ამ ნოუტილით, ეს არის მაგალითად ჯერ ჩვენ ვსაუბრობთ. მე ვსაუბრო აი მათო ფულზე, რომ დავაინტერესო ფერმერი, რომ ნაკლები ეს დაუჭდება მეტი მიიღებს, ანუ ესე პა ბიზნესი ხო. მიწაში დაეხმარება, რომ ის აითვისოს. აბა როგორ არის? ეგრე არის მოწყობილი ისა. ვინ თქვა ეხლა ჩვენ ხელოვნურად ვიცი სასუქიში? აი როცა გიდოპონიკაზე ჩვენ როცა მუშაობთ გიდოპონიკაზე, როცა ჩვენ აი ბამბაზე რაღაცა ქვიშაზე მოყავს ის პომიდორი კიტი ან რაღაცა, ხო, მაშინ მჭირდება ეგ სასუქი, იმიტომ იქ ცარიელია, იქ არაფერი არ არის. მაშინ ჩვენ ვაზრებთ სასუქებს, აი წყალში ხსნადი სასუქები, წყალში ხსნით შეგვაქვს ამ წეთოვანში და იზრდება მცენარე. მაგრამ როცა ჩვენ ნიადაგთან გვაქვს საქმე, ნიადაგი უნდა გამოიყენოთ მაგისი პოტენციალი. ამიტომ არავინ არ იცის, რამდენი სასუქი უნდა მივცეთ. კი, არის ეს ანალიზი, მაგრამ ეს არის ბიზნესი, აი პრაგმატული ბიზნესი. ესე იგი, ამიტომ ჩვენ ვამბობთ, თუ თქვენ შეგაქვთ 100 კილოგრამს, მე შევამციდეთ 50%. გასწავლით როგორ და შევიტანოთ ეს ცოტა,
ეფექტი მიიღებთ იგივეს. იგივე ეფექტი გექნებათ ნახევარ ფასში. Და მე შეიძლება კიდე შევამცეთ, კიდე შევამცეთ. დაახლოებით რო ვშლით, ერთი 30% მიდის ჰაერში ყვირად, ან ირეცხება, ან ორქნება, არა. ეგრეა. აი ეხლა ხოთ 100 კილოს მოგეთ 50 შეიტანს და სუ აითვისებს იმას სცენარი არც სუ არ აითვისებს მაგრამ ჩვენ ავწევთ ისე პროცენტს ავწევთ ხო შედეგი იგივე რასაკეთებს გორჯილა რასაკეთებს ეს ის არის აზოტი აი ჩვენი ცილა ჩვენ ძილთადად ჩვენ რა არის ჩვენთან შიგნით ხო ეს არის ჟანგბადი ნახშირბადი წყალბადი და აზოტი ეს არის ოთხი ელემენტი, რომელიც ჭირდება ჩვენ ორგანიზმისთვის, რომ ავაშენ სასიცოცხლო მნიშვნელოვანი ისა. ეს არის ცილა. სადაც შედის აზოტი. აზოტი ჩვენ აუცილებლად ჭირდება. აზოტი, ესე იგი, ამუშავებენ ბაქტერიები, აზოტფიქსატორები, ისინი აფიქსირებენ აზოტს ჰაერიდან და გადააქვთ ნიადაგში, რომელიც მცენარე აითვისოს. ჩვენ როცა თესავთ, აზოტი ჩვენ რატო ჭირდება? იმიტომ რომ ეხლა ნახეთ ტემპერატურა უკვე წავა ქვევით. ბაქტერიები უკვე ისე არ მუშაობენ, მაგრამ აზოტის რაოდენობა შემცილდება. ხო გინახიათ, როცა ჯერ ისე ვთქვათ ნოემბერში ამოვიდა ჯეჯილი, კაი ხასხასა ფერის არის და მე უკვე იანვარში, თებერვალში ყითლდება. ამ იმიტომ რომ ის მუშაობს მცენარე ჭამს ამ აზოტს მაგრამ ბაქტერიები ჯერ ძინავთ. საშემოდგომო კულტურაში ბაქტერიები არ მუშაობენ და ის მარაგი, რასაც იყო ნიადაგში, აითვისა მცენარე. და ჩვენ ველოდებით გაზაფხულს, მაგრამ მალამდე გაზაფხული მოვა, ეს მოკდება. და ჩვენ აუცილებლად უკვე უნდა მიიცეთ აზოტი. იმიტომ რომ ინტენსიური 16 16 კი ბატონო, აქ შეიტანთ 100 კილოგრამი თესვაში. ძალიან კარგი ეფექტი იქნება. 100 კილოგრამი მეტი არა, იმიტომ რომ აზოტი მეტი რომ მივცეთ, მე ეს ჯეჯილი წავა ზემოთ. და არ იქნება განვითარებული, იქნება მაღალი. გასწავა თავთავს ნაკრებს გაიგებს. ხო, და ისა ბატყობის პროცესის არ წავა ისე როგორც საჭირო არის. აი ნორმები აზოტთან უნდა ვიყოთ ფრთხილად. ეხლა ფოს პერიოდი ამუშავებს მარცვალს თესვთა სისტემაში ეს 16-17 და პერიოდი? ნუ აზოტი ეს უცბად ეს ნიადაგი აითვისებს აზოტი, ეს გადავა ეს ბაქტერიები მაგის ნოტიფიკაცია მოხდება და აზოტი ეს დაფიქსირებენ ნიადაგში აზოტს ბაქტერიები. კალიუმი ფოსფორიც დაფიქსირდება. ნუ აქ არ არის თუ უხვი ნალექები არის, ხო, ეს გადადის მე ქვევი მიდის წყლებში. ისა. მაგრამ თუ ნიადაგი დაფიქსირდება, ეს გადავა აუთვისებად ფორმაში და იქნება ნიადაგში. მერე მცენარე მაგას ამოიღებს ნიადაგიდან. გაზაფხულის პერიოდში. გაზაფხულის პერიოდში. მაგრამ ეგ სულ მუშაობს, ეს სულ პროცესები მიდის. უბრალოდ ეგ კითხვა, რამდენი უნდა შევიტანო, არავინ არ იცის. არავინ არ იცის. მაგრამ ჩვენ რას ვაკეთებ? აი ჩვენ კიდე ტექნოლოგიებში რა შედის ჩვენი? ჩვენ ფოთლიდან ყვებავთ მცენარეს. სულ სტიმულაციას ვაძლევთ მცენარეს, აი მაგალითად გამოკვებას ჩვენ გავაკეთებთ რამდენჯერ შევავთ ჩვენ კარბამიც მივცეთ ფოთლიდან შეიძლება ძალიან შევამცირებთ იმას აზოტის მისცემს გვარჯილას ხო ესე იგი ის მივაწვით ფოთლიდან კარბამიც და ამით და კიდე თქვათ ეს ლიგნოგუმატი ფოთლიდან ამით ჩვენ სტიმულაციას მივცემთ თესვებს რომ ისინი იმუშავებენ ისინი იმუშავებენ მეტ მინერალებს აიღებენ ნიადაგიდან ანუ ეგეთი სიმბიოზური მუშაობა იქნება ეხლა ჩვენთან მიდგომარი რომ დავყრი და მე მოსავალს ავიღებ, ეგრე არ არის. აი ეხლა ესეთი ლექსი ყველა გლეხისთვის არის აუცილებელი რა. აი ზოგს ხელში წავართ ხოლმე რომ ვარჯილა მე აქ ხორბაში დასაწესად 100-150 ვარჯილა? აი კარვასა ხუბი დავიდარა ბრძოლებო არ გაიქცევა მცენარე გაიქცევა რითვის ჭირდება არ შეიძლება ვერ ვარ 20-10 წელია 25 წელია რაც მე ვენახევარ და რაც ეხლა აქ ვისწავლე რა გაკურებული დავჭი რამდენი რამე არ აფსორბია რა უარზროთ
Ali, ჩვენ რაზე? ყვარდი, ყვარდი 700 კილოზე. აქ. ეხლა იქით მოდის აქ ყვარდის კერი მიადაგები ისეთია, უცხარი ყვარდა და ხო, არა, იქ ჩვენთან 400-500 კილო კარგია. გადაწყვეტილი ვარ ტონაზე უნდა ვიყავდო ერთი ყვარდი. და 700 კილოზე მივიყავ. ესე იგი ნორმალურ ტექნოლოგიებით რა. ნაკრები დაახალჯი მეტი მოსავალი. ხო, აი ჩვენი რჩევა ეხლა ამ ეტაპზე იქნება რომ თქვა ერთი ტომარა ამ ფოსი შეიტანეთ, ერთი ტომარა. აი მაინც სასტატო ნორმა ფოსფორი იყოს. ჩვენ თესლებს დავუმუშავებთ, მიცეთ ისა სტატი რომ კარგი ფესვა სისტემა ჩამოყალიბდეს. მე და უკვე მცენარე თვითონიც რაჭიდება ამას. გაზაფხულზე კვებისდან კვების მხრიდან აზოტი აუცილებლად უნდა მივცეთ. სასურს უკვე კონკრეტულად ჩვენ გასწავლით როგორ აიხლა დათო, სოსო, ალი ეს თესის დამუშავება. ჩვენს გადაშ არ გააკეთოთ თუ გინდათ მოსავალი მიიღოთ. აი ეს რაღაცა გავაკეთე, ეს მე მგონი ისე რაღაცა სასწაული თან ხარ არის. მეტი იქნება, ჩვენც დავაკლებთ რაღაცა ჩვენი აგრონომული მომსახურების ფასი. არა, მაგრამ ბევრი არ არის, მაგას ვამბობ, რომ ესე არ შეგეშინდეთ ამ თანხებს. სხვა შედეგს მიიღეთ. ჩვენ დავიწყეთ ისე, როგორც ჩვენ გავაგრძელებთ წლევანდელი თქვენი გეგმა. ჩვენ გავაგრძელებთ. მაგრამ დაგიწეთ პროგრამას. მომავალწელს რა გავაკეთოთ? სამ წელიწადში რა გავაკეთოთ? აი ეს პროგრამა თქვენ გეკითხებით და მიმყვებით ამას.